როგორია თქვენი პოზიცია? ხო, აი ჩვენ მოვისმინეთ ლეოსთან ნაციონალური მოძრაობის განაცხადები, ისინი ამბობენ, რომ სახეზია ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციის დანაწევრების მცდელობა, რაც არ გამოვა. რას უპასუხებთ თქვენ პირველ რიგში ირაკლი კობახიძის დღევანდელ განცხადებას? გამარჯობათ, მოგესალმებით. ირაკლი კობახიძე, ჩვენ ვიცით, რომ ამ მოლაპარაკების პროცესში, რაც გამოჩნდა მის მიერ, დესტრუქციულია და მოლაპარაკების პროცესი. ჩიხში შესვლა, ჩემი აზრით, პირდაპირ უკავშირდება კობახიძის ამ სფეროში ჩარევას. არა იმიტომ, რომ რასაც ის საუბრობს, ყველაფერი სისულელეა. უბრალოდ ის საუბრობს უკონტექსტოდ, არასწორ დროს და მისი მიზანი არის, ჩემი აზრით, ამ მოლაპარაკებების ჩიხში შეყვანა. შესაბამისად, ეს დღევანდელი მუქარად ნაციონალური მოძრაობის და სხვა პარტიების მხრიდან ამის გამოხატულება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ გირჩი, ვართ პარტია, რომ ერთადერთი პარტია, რომელიც იძახის, რომ პოლიტიკური პარტიები არ უნდა ფინანსდებოდნენ ბიუჯეტიდან, ისინი არ უნდა იღებდნენ ამასთან ფულს, ხალხის ფულს არ უნდა იღებდნენ და მათ უნდა აფინანსდებოდნენ, თუ გვინდა ნამდვილი პოლიტიკური პარტიები ამ ქვეყანაში, მათ უნდა აფინანსდებოდნენ ამომრჩევლები. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამას სულ ამბობდით და ოპოზიციაც გავაკრიტიკეთ საბიუჯეტო დაფინანსების აღებისთვის სასტიკად, ახლა კობახიძის ამ კონტექსტში, კობახიძის ეს ნათქვამი გამოიყურება როგორც მუქარა, იმიტომ ის არის გამოყენებული იმასთან ერთად, რომ თან დაშლის ნაციონალურ მოძრაობაზე რაღაც კანონ გარეშე გამოაცხადებს. ამიტომ ჩემი აზრით, ოპოზიციის პროტესტი ამასთან დაკავშირებით ერთის მხრივ სრულიად ბუნებრივია და მეორეს მხრივ ოპოზიცია არ უნდა ცდილობდეს კობახიძის გამოსწორებას. მე მგონია, რომ ეს უნდა უკვე უნდა ვიყვეთ მიმხვდარი, რომ ამას აზრი არ გააჩნია. ამიტომ ჩვენ როცა ვამბობდით, რომ მოდი არ უნდა ვიყოთ, თუ ბოიკოტი გვინდა, მართლა ბოიკოტზე უნდა წავიდეთ და არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული როგორც საბიუჯეტო ფულზე, რომელიც ამ არჩევნების შედეგად მიეცათ პოლიტიკურ პარტიებს, ასე უნდა იყოს გასაგები ჩვენგან, რომ ჩვენ არ ვაპირებთ მონაწილეობას არც ერთ არჩევნებში, თუ არ მოგვარდება პარლამენტის არჩევნების საკითხი. იმიტომ რომ ჩემი მთავარი აღშფოთება გამოიწვია ოპოზიციასთან და თქვენაც თქვენ წაგანთქვით, რომ შეიძლება ცოტა განსხვავებული პოზიციები აქვს გირჩსო. ძირითადად გამოიწვია იმან, რომ ჯერ ერთი ფული აიღეს ბოიკოტში მყოფმა ხალხმა და მეორე ეს კაი გადავიტანე ძლივს, მაგრამ თან თქვენს, რომ ჩვენ ადგილობრივ არჩევნებში ვაპირებთ მონაწილეობის მიღებასო. ყველა არჩევნებში, ანუ აქამდე როგორც არ უნდა ჩატარდესო, მონაწილეობას მივიღებთო და მე უბრალოდ ვკითხულობ, რომ პარლამენტში არ შევდივართ, ხალხს ვეუბნებით, რომ დავი ბოდიში ხალხო, რომ მოგვეცი თქმები, მაგრამ ვეღარ შევდივართ პარლამენტში, პარლამენტი არ არსებობს და ამ დროს ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს იმედი, რომ იგივე საარჩევნო ადმინისტრაცია ქართული ოცნება ჩაატარებს ადგილობრივ თვითმართობის არჩევნებს წესიერად და იმისთვის ემზადებით და ხალხს მოუწოდებით იქ წავიდეთ. მე ამას უყურებდი სკეპტიკურად და უბრალოდ მინდოდა ჩემი პოლიტიკური პარტნიორებისგან გამეგო გეგმა, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ბოიკოტი მართლა დგება. იაგო, ხომ გესმით, ქართული ოცნების ნებისმიერ განცხადებას ყავს თავის ადრესატები. ვიცით ჩვენ ხო ხელისუფლების პოზიცია, ანუ ისინი რადიკალურ ოპოზიციას, ასე ვთქვათ, დაჯგუფებაზე საუბრობენ, ასეთად ისინი ასახელებენ ნაციონალურ მოძრაობას და ევროპულ საქართველოს, მაგრამ ამავდროულად, ანუ მუდმივად ხდება აპელირება იმაზე, რომ არის კიდევ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ისეთი სხვა პარტიები, აი მაგალითად დღეს თქვა ირაკლი კობახიძემ, რომ ვინც არ დარჩება პოლიტიკაშიო, ეს მათი არჩევანიაო და სხვებისთვის არის სივრცე, რომ გაიძლიერონ პოზიციები. ანუ როგორც ჩანს, ის რაღაც გარკვეულ ნოყიერ ნიადაგს ხედავს, ხომ? და ეს ხომ არ არის მარტო ირაკლი კობახიძის პოზიცია? ანუ ამას გეკითხებით თქვენ, აი მაგალითად თქვენი პოლიტიკური ძალა არის თუ არა ახმული სწორედ ისეთ სხვა პარტიათ, რომელიც ამ ფონზე, მაშინ როდესაც პირობითად ვიძახი სხვა პარტიები გარე დარჩებიან და პოლიტიკის მიღმა, როგორც კობახიძე ამბობს, გაიძლიერებს თავის პოზიციებს? აა, ჩემზე ზოგადად ბევრი ამე დაუბრალებიათ და ზოგჯერ ისეთი რაღაცების დაუბრალებიათ, რომ გამკვირვებია. შეიძლება აქაც ვიღაცამ ისეთი რამე დამაბრალოს, რომ რაღაც მე ვარ კომფორტული ოპოზიცია ვიღაცისთვის და რაღაცა ჩემი ოპოზიციონერობა მოსულა და ნაცების არ მოსულა, მაგრამ ეს იმას კი ამნიშნავს, რომ მე ამ იდეის აპოლოგეტი ვარ და ამისთვის რამეს ვაკეთებ. ჩვენი პოზიცია, მე მგონი, სხვა პოლიტიკური პარტიებისგან განსხვავებით, პირველივე დღიდან იყო გასაგები, ჩვენ რა გვინდოდა, რა პირობებში შევდიოდით პარლამენტში და არც ერთ ჩემს კოლეგა ოპოზიციონერს ჩემთან პირადი საუბრის დროს ეჭვი არ ეპარება იმაში, რომ მე სადღაც გადავხტები და გადმოხტები. შესაძლებელია პირად საუბარში ეს ასეა, მაგრამ მედიები, სხვადასხვა მათ შორის პოლიტიკური პარტიების გავლენის ქვეშ ყოფი მედიები, ხშირად მეკითხებიან, დღეში სამჯერ მეკითხებიან, ხო არ ვაპირებს სადმე გადახტობა გადმოხტომას. ხო და ნუ რავი, მე მგონი მარტივი პასუხი გვაქვს. ჩვენ გირც არასოდეს, ანუ პოლიტიკაში არასოდეს სიტყვა არ დაგვირგვევია. ჩვენ ვართ ჩვენი სიტყვის ერთგული ხალხი.
საქართველოს პოლიტიკაში და სადაც მე დავდივარ კიდე შეხვედრებზე, იქ არსებობს უამრავი ხალხი, რომელსაც ბევრჯერ გადაუგდია, გადმოუგდია ერთმანეთი. ბევრჯერ ყოფილა რაღაც კოალიციაში, ექსეულებში, რიანებში და რაღაცებში. ვიცით თქვენი პოზიცია და დიდი ბოდიში არ გვაქვს ბევრი დრო, ამიტომ მინდა ეს კითხვაც მოვას, რომ ზურა ჯაფარიძემ თქვა, რომ მე ვაპირებო განაცხადის წარდგენას უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით პარლამენტში, ოღონდეს დამოკიდებული არის ერთქმედებაზე, რომელიც აი თქვენთან დაკავშირებით ახსენა მან, რომ უნდა წარადგინოს იაგო ხვიჩიამ ცესკოში განაცხადის ის შახსნასთან დაკავშირებით. აი როდის აპირებთ თქვენ ამ განაცხადის წარდგენას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში? ამაზე როგორ გიპასუხოთ და დაგემშვიდობებით. Ну, ზურა ჯაფარიძემ ზუსტად იცის მე რასაც ვაკეთებ. და ზუსტად ისიც იცის, რომ პირველი ვედღიდან რასაც ვაკეთებდით, იმის გაგრძელებაა ეს. მას თუ ახლა ზოგადად იმის გამო, რომ პოლიტიკური გამიჯუნა უნდა ჩვენგან და უფრო მაგარ ოპოზიციონერად უნდა გაეძროს, ამ მიზნით მას შეუძლია თვითონ გააკეთოს რაც უნდა. მე ამასთან დაკავშირებით მას არ დავუშლი. მაგრამ გირც აქ თავისი ჩამოყალიბებული სწორი პოზიცია. ძალიან მორალურად გამართული. ფაქტობრივად უნაკლო. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ მოწონს არცერთ ჩემს კოლეგას ოპოზიციიდან, ისინი მე ვერ მაკრიტიკებენ საჯაროდ და ვერ იძახიან იმას, რომ ჩვენ ვინმე შევეკარით ან შემოვეკარით. გავიკე იაგო, ჩახსნით თუ არა სიას, იქნება თუ არა თქვენი განაცხადი წარდგენილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და როდის, აი მოკლედ გვიპასუხეთ ამაზე. იცი რა არის, ცოტა უხერხულია, ანუ მე ყოველდღიურად გამოვდივარ და ერთი და იგივეს ვიმეორებ. თითქოს რამე დავაშავე და გუშინ და გუშინ წინა რამე შეიცვალა. ჩემი პოზიცია ჩვენ იცით. არა, რატო იქნებ რაღაც შეიცვალოს, იაგო, არც ამაში არ იქნება, არა. არა, გასაკვირველია. გასაკვირი და არც გამორიცხული ხომ? შესაძლოა რამე შეიცვალოს და ამიტომ გეკითხებით ეს კითხვა. იმდენად კრიტიკული დღეები აგი 10 დღეს ასახელებს ირაკლი კობახიძე მოსალაპარაკებლად, რომ შეიძლება ყოველი დღე იყოს რაღაც ახალი ინფორმაციის მომტანი. ამიტომ გეკითხებით, უნდა ველოდოთ თუ არა თქვენგან სიის ჩახსნა? ჩვენ თქვით, როდის ჩავხდით სიას, როცა პარლამენტში იქნება 113 დეპუტატზე ნაკლები და ეს იქნება დადასტურებული ფაქტი. 113 დეპუტატზე ნაკლები, როცა იქნება ჩვენი ჩათვლით და გასაგები გახდება, რომ ამ პარლამენტს არ შეუძლია კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა, ანუ ის არ შედგა როგორც პარლამენტი, გირჩის ყველა წევრი, ზურა ჯაფარიძე არ ვიცი, გასაპირებს შეიძლება მაამდე დაწეროს, მაგრამ მე ცვახო მეგრელიშვილიც და ის მესამეც, როგორც მას ნიკა გვარამია უწოდებს, სანდრო რაქვიაშვილი, ერთდროულად დავწერთ, შევასრულებთ ყველა პროცედურას, რომელსაც ახლა მანამდე ჩვენი კოლეგები ოპოზიციიდან დროგამოშვებით ტელევიზიების წინ აწყობენ. ჩვენ არაფერი ამ მსგავსი შოუების მოსაწყობი არ გვჭირს, როცა დავინახავთ, რომ ვერ შედგა პარლამენტი, გირჩი პარლამენტში არ იქნება. ეს პოზიცია არის გასაგები და გთხოვთ, ნუ მომაყენებთ შეურაცხყოფას და ნუ ამახსნევინებთ თუ გარემება, თქვენ არ გეუბნებით, მედიას ვეუბნები ზოგადად ამ შემთხვევაში, ნუ გაიმეორებთ ერთი და იგივეს, თითქოს გირჩი აპირებდეს სადმე შეხტომას, ჩვენ არა ვართ ესეთი პოლიტიკური პარტია. ნუ შეგეშლებით ჩვენს კოლეგებს. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ეს იყო იაგო ხვიჩია.